გამარჯობა მეგობრებო, მე მქვია ერეკლე და დღეს მე ჩემ არხზე პირველად გადავიღებ თამაშს Grow a Garden-ს, მაგრამ დღეს ჩემთან ერთად არის ისევ ჩემი მეგობარი რატი, რომლითაც გუშინ გადავიღე ვიდეო. დღეიდან ვეცდებით რომ თითქმის ყოველი ვიდეო იყოს მეგობართან ერთად. რატი მიასალმე ჩემ გამომწერებს. აი რატი რაღაცას ყიდულობს. გამარჯობა და ეხლა ძალიან დიდი ხანია რომ რაც არ ყოფილა ეს რაღაცა საუკეთესო სიდის ოლქში და ძალიან დიდი ხანია ველოდები. რაო, ისა მაჩვენე და რა სიდია ეს? Crimson Thorn-ი. რაო? ორი წამი. Crimson Thorn-ი. ჩემთან არ არის არაფერი. სულ ბოლოში ველოდები Crimson Thorn-ის სტოკს. რავი, ჩემთან არ არის არაფერი. ნუ კარგი, მოდი უკვე დავიწყოთ და შეხედეთ, მე უკვე მაქვს ერთი ბამბუსინი და ერთი watermelon seed ვიყიდე და არა მეგობრებო, არ მკითხოთ საიდან მაქვს ამდენი ფული. გუშინ რატი მომცა, მე თვითონაც არ ვიცი ამდენი ფული საიდან აღძო, როგორ არ ენანება, მაგრამ კარგი. რაღაცა ერთი კვინტილიონი მაქვს, რატომ არ უნდა მე გადებოდე? და არ ვიცი, რაღაცა მოხდა, მაგრამ კარგი. მოდი ჩავსვამ რაც მინდა, რა თქმა უნდა. Watermelon seeds კიდევ აი აქ ჩავსვავ. აი ეგრე და მინდა კიდევ მეგობრებო ვიყიდო სარწყავი, რომ უფრო კარგად მოვრწყა რაღაცეები და ანუ უფრო კარგად მორწყვა რა იყო და უფრო სწრაფად გაიზარდოს. ეხლა მოდი მივიდეთ რაღაცა მეორე მაღაზიებთან და რაღაცეები ვიყიდოთ. რა შეიძლება? რაღაცა რისტოკში. რაღაცა რატი რეებს რეებს ამბობ? რა გიხდი მე? მე ეხლა უკვე ვიყიდე სარწყავი და მოვრწყათ ჩვენი ახალი რაღაცეები. ახალი ბამბუ და სხვა რაღაცეებიც, რა თქმა უნდა, რაც გვაქვს. ეს ბლუბერი აუცილებლად მოვრწყათ. ბამბუკი აუცილებლად. 2608 ქაროტ სიდი რატომ აქვს? რაო? 2608 ქაროტ სიდი რატომ აქვს? რაო? 2000-ზე მეტი 2000-ზე მეტი ქაროტ სიდი მაქვს. რა? როგორ ეს? კიდევ სხვანაირი ბამბუკი მოვწვათ და კიდევ რა. ო, ჩემი ქორნი სულ დამავიწყდა. იმას რა არ სჭირდება მორწყვა? და კიდევ ჩემ ახალ რაღაცას. ო, რაღაცა სხვა მაღაზიაა იქ, აბა იქაც მივიდეთ, რაც საიდუმლო. ეგ რებირთი არის. რიბერთი? ხო, უბრალოდ წაგართმევთ. არა, მე ეგეთი არაფერი არ მჭირდება. მე ჯობია ფეთების მაღაზიაში წავალ. რატი და ისე ფეთები, ანუ რას გაძლევს? უბრალოდ სილამაზისთვისაა თუ რაღაცას აკეთებს? ბონუსებს რაღაცეებს აკეთებენ. მაგალითად კი ბორჩქალა ფულს 500 ფულს ათმევს მოთამაშეს და ზალმი კიდევ გაძლევს რაღაცა სიდებს. და ერთი ვაშლი არის ტოპში. ვაშლი? დაცა ორი წამი. მეც მინდა ვაშლი. ეგ ძალიან იშვიათი არის. Apple seed. უკვე სტოკში აღარ არის, მარტო ერთზე მეყო. კარგი, ჩავსვათ. და მე ეხლა სარწყავისთვის მივდივარ აუცილებლად, რომ სწრაფად გაიზარდოს ჩემი ვაშლი. ერთი წამი გინდა დიდი ვაშლი გქონდეს? დიდი მინდა და როგორ? რაღაცა მაქვს რომელიც დაგეხმარება. ოღონდ შეკითხვას დავისვამ. ხო, რა? დარწმუნებული ხარ თუ არა? რაში? რომ გიგანტური გინდა იყოს, რადგან შეიძლება მერე ვეღარ მიწვდე, ვაშლებ. ვეღარ მიწვდე? ხო. არ ვიცი, დავფიქრდები მაგაზე ცოტა. სტოპ და სიდი სად არის? სიდი სად არის აი ამას არ გაიზრდება დიდი. რატი ორი წამი ვერ გავიგე? ჩემი სიდი სად არის, რომელიც ეხლა დავრგე? მე ხომ აი აქ დავრგე ზუსტად, აი მაგ ადგილას. აი აქ არის ერთი წამი. რას აკეთებ? ვცდილობ დავგდო ეს, მაგრამ ინტერნეტი მიჭედავს და მაგიტომ ვერ გვები. მაგრამ ჩემი Apple-ის რაღაცა ის წავიდა? მე მგონი აი აქვე არის. აი დაიდო რაღაც. აი აქ იქ დავდე სადაც ვაშლი არის. აი მე დავადგები. აი აქა? ხო, რაღაცა აი აქ რაღაცას ხედავ. აი ეს არის ვაშლი. ესა? მაშინ მოვრწყავ. ხო. ოღონდ უცნაურია რატომ ვა, უკვე ზრდას იწყებს. ეს ჩემი ვაშლია თუ შენი რაღაცა აპარატიდან? აი ეს არის შენი ვაშლი. რომელიც ეხლა იზრდება? ხო. მაგარია. და აი ეს დავდე მე, რომ დიდი ვაშლები გაიზარდოს. ხო, გასაგებია. ნუ აი ეგ რაღაცნაირად მეგობრებო. დამავიწყდა რომ უკეთესებით კი მქონდა. ვეთთო ტომატოს სიდის რა უნდა აქა ჩემ ინვენტორში? კარგი გავყიდი მაშინ თუ ეგრეა. ალბათ და მერე დაგავიწყდა. კარგი 70 დოლარი მომცეს, ძალიან ბევრია. ჯერ ვაშლები ჩემ ვაშლის ხეზე არ იზრდება. მოდი დავეხმარები კიდევ. ორი წამი, მე არ შემიძლია ვაშლის ხეზე ავიდე? მაშინ როგორ უნდა მოვწყვიტო ვაშლები? აა, ამ ფოთლების ქვევიდან გამოეზრდება. აა, გასაგებია. ბოდიში მეგობრებო, მე რომ ამდენი რაღაცა არ ვიცი. გროუ ე გარდენში უბრალოდ ნუ ცოტა ხანია რაც ვთამაშობ ეგრე. დაინტერესებული ვარ ანუ. მოდი კიდევ უფრო მოვწყათ ჩვენი ვაშლი. 80%-ია, 20% აკლია. მაგარია. კარგი, მე სანამ ეს რაღაცა ვაშლის ხე იზრდება, მე წავალ მანამდე მეორე მაღაზიაში რომ ეგი ვიყიდო. გირჩევდი ბაქ ეგისთვის შეინახო. ანუ რას გულისხმობ? ბაქ ეგი არის საუკეთესო კვერცხი პირველ შოპში და გირჩევდი მაგისთვის შეინახო. კაი, მე ამასობაში ჩემს გარდენში შევალ და საჭმელს გავაკეთებ. ცუდია, არც ერთი კვერცხი, არც ერთი კარგი კვერცხი არ არის იმაში ფეთეგებში, მარტო ქომან ეგია, მეტი არაფერი. მეტი ნოლ სტოკშია. კარგი, მერე შეიძლება რაღაცა გავაკეთო და მანამდე ჩემ გარდენში ვბრუნდები და მე მეჩვენება თუ ჩემი ვაშლი უფრო გაიზარდა. ვაიმე რას გამიბაგა? არ გეჩვენება მართლაც გაიზარდა კიდევ. ცოტა დარჩა მგონი. 5% აკლია. რა მაგარია. რატი? შენ იცოდი რომ ბამბუკზე შეიძლება აზრე? ხო. ხო. ვაშლის ხეზე ვდგავარ. ისე მაგ თამაშს შეიძლება რომ ერთმანეთს დაადგე? გაჩერდი აბა. არა. ჰიტბოქსები არ გვაქვს. ზოგთა ერთი წამი ერთი და იგივე მაიკა გვაქვს. ხო, მაიკები ერთი და იგივე გვაქვს. 5 რობუქსი ღირს ეს მაიკა და შარვალი სხვადასხვა გვაქვს. ჩემი. ნუ რამდენი აკლი აქვს კიდევ? 1% აქვს. 1%? რა მაგარია, მე რამეა. ან ბლუბერი რატომ მაქვს ინვენტარში? კარგი, გავყიდი. 100% გაიზარდა. ორი წამი. 36 დოლარი. ნუ არ იზრდება? რომ კარგად გაიზარდოს. დაელოდე. აი ბაშრი იზრდება, ვხედე. ო, რა მაგარია, ვხედავ უკვე რაღაცა. რა მაგარია? ისე მეგობრებო, თუ თქვენ თვითონაც გინდოდათ როდესღაც გენახათ როგორ იზრდება რამე ხილი, ან საერთოდ რაღაცა რა. ანუ ლაიკი დასვით ამ ვიდეოზე, იმიტომ რომ მე ნუ აი არ მინახია ჩემი თვალით ის პროცესი როგორ იზრდება მცენარე. აი მართლა რა, მგონი არც ერთს არ უნახავს. ნამდვილი თვალით. რა პატარაა? უფრო დიდებს რო ველოდებ. ხო და ეს აპარატი ეხლა ჩემთან უსასრულოდ იდგება, თუ შეიძლება რა მოვაშოროთ. ჩემმა დაყრმა ქაროთი დაიხვა, ერთი წამი არ უნდა გამოტოვო ეს. ორი წამი მაინტერესებს ეგ სიტ შოპში რაღაცაა? დაბრუნდი. Dragon fruit seed. ნუ ისეთი ეხლა არაფერია, იქნება ერთ წუთში რაღაცა. დაველოდოთ ერთი წუთი. აი, ერთი წამი, მეორე ვარსკვლავიც გაიზარდა. ერთ-ერთი ყველაზე იშვიათი რაღაცაა, აი. სად? ა ესა? კარგი, მომეცი აბა. მან ეს თქვა. რა? ის რა არის? რა ხილია? რომანესკო. ეხლა მეორე ყველაზე იშვიათი არის მე მგონი ქოქომანგოა მეორე ყველაზე იშვიათი, მაგრამ ეს ეხლა უნდა გავყიდო, ვერ ჩავსვამ? ვერა. უნდა კარგი, კარგი გავყიდი, მაგრამ არ წარმომიდგენია იმდენ ფულს მომცემს. What the fuck? იმდენი დაეწერა ღმერთო. 7000 დაეწერა? არა, ბევრი ძალიან. აბა პირველი ვაშლი ავიღო. რა? თითქმის 6 კილოა. აბა გავყიდო, რამდენს მომცემს? 947. ნუ ნორმალურია. სტოკში რამე ახალი არის? აბა ვნახოთ. ექვსი წამი დარჩა. საინტერესოა რა იქნება? ისე ძალიან კარგი ანიმაცია აქვს რესტოკს. რა არის საინტერესოა რა არის ახალი? აი რაღაცა გაწითლდება და რაღაცა Orange Tulip Seed-ია. ეს ბანძობაა სული რაღაცა რა. მარტო 600 დოლარი ღირს. მაგრამ ეგეთი რაღაცა მე ჯერ არ მქონია და მაგიტომ ვიყიდი მაინც. და მეორე სიჩომი 9 წუთში განაახლდება. ვნახოთ აბა. ნუ ჯერ მალე არა, 4 წუთში კიდევ. რატი მოდი აქა. კაი, 5 წუთში მზად იქნება საჭმელი. რა 5 წუთში უკვე დრო მეწურება, 10 წამი დარჩა. აა. ნუ კარგი მეგობრებო, მე ეხლა ამ ვიდეოს დავთვალებ. არ დაგავიწყდეთ ლაიკების დასვლა და ჩემი არხის გამოწერა და ჩემი მეგობარი რატის გამოწერა. დასახელება წინა ვიდეოში ნახეთ. ყველას ნახვამდის.